რამას თქვენ როგორ გაიგეთ მინისტრის დღევანდელი განცხადება და რას ფიქრობთ, ანუ რისგან უნდა გაწმინდოს მინისტრმა იგივე ეს უწყება, ანუ დანაშავებ თქვათ პოლიციელებისგან თუ იმ ადამიანებისგან, ვისაც ბალასტს უწოდებენ? როგორ გაიგეთ ეს? რა თქმა უნდა, ახლა ესეთი ფორმით არ უნდა მომხდარიყო გაჟღერება ამ სიტყვების, რა ცოტა სხვანაირად უნდა მომხდარიყო და პირველ რიგში მინისტრს მოეკითხება ეგ ამბავი, რომ ეგრე ლაპარაკობს, ხო? არ შეიძლება, იმიტომ რომ თავის დაქვემდებარებაში ვინც ყავს ეგ ხალხი ისმეს პირველ დრიქში და მე ჩვენ ვისმენთ ამას ყველაფერს, იმიტომ ჩვენ იმაზეა, ხო, ჩვენ ვიხდით მაკფულებს ამ ბალას, ვისაც უწოდებს, რომ მაგას ვინახავთ რა. ეგ არ უნდა მოხდეს, უნდა სწორე ფორმაში გამოვიდეს და გააჟღეროს რა. არ არის საჭირო ის, რაც ქალბატონმა თქვა, რომ ამ სიტყვების გამო გადავიდა სხვა ის წინა ხელისუფლება, რეალურად გადავიდა მეორე პლანზე რა. და ცოტა უნდა გააკონტროლოს, რა თქმა უნდა, ყველა მინისტრმაც, საჯარო მოხელეებმაც სიტყვები, იმიტომ რომ ამაზე ეგება ყველაფერი რა. ამაზე აქედან მოდის აგრესია, აქედან მოდის ის ფუნქციობა, რომელიც აღარ არის დაქვემდებარების ქვეშ გინდა მინისტრის. და მე ფიქრობ, რომ ცოტა სიტყვები უნდა გაფილტრო რა, რა თქმა უნდა. და მეორე შეკითხვაზე გიპასუხებთ ახლა. ანუ რისგან უნდა გაწმინდოს სტრუქტურა მინისტრმა? რეალურად გასაწმენდი არის დამნაშავეები, ნუ შენი ფაქტი არის ერთი, ხო, ეგრო საჩინო ჩანდა დაჟე გამოძიება მიდის, ახლაც მიდის, მაგრამ რეალურად უნდა უფრო ეფექტურები იყოს, სწრაფი გადაწყვეტილებები გააკეთონ და მიიყვანოს სწრაფად, რომ იცით რა არის აი ამ დანაშაულზე რეაგირება, რომ მოხდება მალევე, უკვე რა თქმა უნდა დაინახავს ყველა, რომ ეს არ არის ხო ლამაზი, აი მოხდა ეს ფაქტი და გააკეთა რეაგირება რა. უკვე სხვა მოხელეებიც დაინახავენ ამას ყველაფერს და ცოტათი თავის იმას საჯარო სამსახურს მოეკიდებიან გაგებით რა.